კიდევ ერთხელ მოგესალმებით მუშაობას აგრძელებს ტელეკომპანია რიონის საინფორმაციო სამსახური. თვითმკვლელობის მცდელობა ქუთაისში ნომერ მეორე საპყრობილესთან დღეს ხმაური იყო. ერთ-ერთი მსჯავრდებული სახლობელმა თავის დაწვასა და პროტესტი პატიმა რუსლან პერტაიას მიერ ციხეში თვით დაზიანებას მოჰყვა. მათ დღეს სახალხო დამცველის წარმომადგენელიც ესაუბრა. ხმაური იყო დილიდან ქუთაისის ნომერ მეორე საპყრობილესთან. პატიმა რუსლან პერტაიას შვილებმა და ოჯახის წევრებმა საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი პატიმართან შეხვედრას მოითხოვდნენ. ახლობლების განცხადებით მათ გვიან ღამით ინფორმაცია მიიღეს, რომ რუსლან პერტაიამ ციხეში თვითდაზიანება მიიღო. პატიმარა და მისი ოჯახის წევრები ეკა ბესელიესთან და სახალხო დამცველთან შეხვედრას მოითხოვენ. Ამდილი დაგვირეკეს პატიმრებმა. რუსლან პერტაიყო განთავსებული ციხის ავადმყოფოში და უკვე რამდენი დღეა იქ მკურნალობას გადის. ის ჯერაც ვერღებულობს აკვებს, გამომდინარე იქიდან, რომ 48 დღე იშიმშილა. დღეს აგვირეკეს და გვითხეს, რომ პატიმარმა მიიყენა თვითდაზიანებები მუცლის არეში. მუცელი აქ გამოჭრილი და ხელი აქ ძვალზე მიჭედებული ლურსმნით. პატიმარი ითხოვს, ის არღებულობს სამედიცინო დახმარებას და ის ითხოვს, რომ გაანთავისუფლონ, რადგან ის არის უკანონო პატიმარი. ჩვენ მიუმართავს სასჯელახსრულების სამინისტროს, რომ აგვიხსნან ის ფაქტი, თუ როგორ მიიყენა მან დაზიანებები. ისინი ხელს უწყობენ პატიმარს, რომ სიცოცხლე დაასრულოს თვითმკვლელობით. აქციის მსვლელობის დროს თავის დაწვას სცადა რუსლან პერტაიას 19 წლისშვილმა ბექა პერტაიამ. მისი განმარტებით რუსლან პერტაია უდანაშაულოა და იგი პატიმრის ნახვას მოითხოვდა. პატიმარი ამბობს, რომ მიმართავს უფრო უარეს ზომებს, თუ არ იქნა პატიმარი განთავისუფლებული. პატიმარი მიიჩნევს თავს სრულიად უდანაშაულო და ამას მრავალიც მოწმეებიც ადასტურებენ, რომ რუსლან პერტაიას თხილის ქურდობა რომ არ ჩაუდენია. ითხოვს ეკა ბესელიას შემოსვლას და ეგრევე სამედიცინო იმიდან, რომ დაადასტურონ ცემის გამო აქვს ხერხემალის ძვალი დაზიანებული და ორივე ფეხი მოწყვეტილი. რუსლან პერტაიას მდგომარეობა მის ოჯახის წევრებს ერთ-ერთმა პატიმარმა ციხიდან შეატყობინა. როგორც მსჯავრდებული აცხადებს, პერტაიამ თვითდაზიანება ნამდვილად მიიღო და იგი უარს აცხადებს სამედიცინო მომსახურებაზე. მისი მოთხოვნაა შეხვდეს ეკა ბესელიას და უდანაშაულობა დაამტკიცოს. ყველანაირად ექიმებმა ყველა არჩევს ყოველთვის, მაგრამ არ ეგარებს არავის, გამიგეთვითონ. ამან დაზიანება რატომაც მიიღენა, ეგეც აკისენი ეკა ამბილი ჯო ითხოვს, მართალი როა განთავისუფლებას რო ითხოვს, გამიგეთა გაანთავისუფლონ. ამას ითხოვს, ამიტომ დაიჭედა ხელი, ამიტომაა გაროჩი ხელები, ხელი გადაჭეხილი, ამიტომაა სიმუშელი გადაჭეხილი და არა იმიტომ, რომ გაროჩის მონაკ ნაჩალნიკთან რაღაცა პრობლემაა და რაღაცა იმასთან პრობლემაა. აკა ამხრივ კი არა ეგა ეს გაკეთებული, მე ამდენი თხილაპარაკი და იყო კონკრეტულად ამ უშუალოდ ამაზე გამიგე. დღეს რუსლან პერტაიას სახალხო დამცველის იმერეთის ორგანიზაციის წარმომადგენლებმა მოინახულეს. ისინი პატიმრის თვითდაზიანების ფაქტს ადასტურებენ. მისი ძირითადი მოთხოვნაა ის, გახლავთ, თავს მიიჩნევს უდანაშაულოდ და ითხოვს კონკრეტულად მისი უდანაშაულოდ ცნობას და განთავისუფლებას. ასევე ითხოვს ეკა ბესელიასთან შეხვედრას, ითხოვს მის საქმის წარმოებულ პროკურორთან შეხვედრას, ითხოვს არასამთავრობო ორგანიზაციის ახალგაზრდების ასოციაციის ხელმძღვანელთან შეხვედრას. ამ მომენტისათვის მიყენებული აქვს გარკვეული დაზიანებები მუცლის არეში, ასევე მარცხენა ზედაკიდურზე და ზედაკიდურით მიჭედებულია მაგიდაზე. ეს არის ამ ეტაპისთვის რაც შეიძლება გითხრათ. დანარჩენი რაც შეეხება მის უდანაშაულობის საკითხს, ეს არის სასამართლოს პრეროგატივა და ალბათ განიხილოს სასამართლო. სახალხო დამცველთან საუბრის შემდეგ პერტაიას ახლობლებმა აქცია იმ მოტივით შეწყვიტეს, რომ ისინი პატიმრის ნახვას შეძლებდნენ. მთელი დღის განმავლობაში ქუთაისის ნომერ მეორე სასჯელახსრულების დაწესებულებასთან მობილიზებული იყო სახანძრო, საპატრულო, სასწრაფო და სამაშველო სამსახურები. შეგახსენებთ, რომ რუსლან პერტაია მესამე თვეა თხილის ქურდობისთვის არის დაკავებული. პატიმარი კი ამ დრომდე თავს უდანაშაულოდ თვლის.
საქართველოს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია მიიჩნევს, რომ მისი უწყების მაღალ ჩინოსნების დაკავებით ქვეყნის უსაფრთხოებამ დიდი დარტყმა მიიღო. როგორც ალასანია მაღნიშნულ საკითხზე კომენტირებისას ჟურნალისტებს განუცხადა, ვინაიდან ქვეყნის უსაფრთხოება ზიანი უკვე მიადგა, აუცილებელია, რომ ჭეშმარიტების დასადგენად საქმეს გრიფიც აიდუმრო მოეხსნას. მთავარმა პროკურატურამ თავდაცვის სამინისტროს მაღალ ჩინოსნები 28 ოქტომბერს დააკავა. უწყების ინფორმაციით მოგმე თანამდებობის პირებს ბრალად სახელმწიფო ბიუჯეტის კუთვნილი 4 მილიონ 100 ათას 872 არის გაპლანგვაეტებად. აღსანიშნავია, რომ ამ საკითხზე სამნოებრო მთავარ პროკურატურაში თავდაცვის მინისტრის მოადგილე ალექსი ბატიაშვილი დაიკითხება. დაკავებულების ადვოკატებმა სარჩელი სააპელაციო სასამართლოში უკვე შეიტანეს. კანონთან სრულ შესაბამისობაში კეთდებოდა. თუმცა, რახან შეკითხვები გაუჩნდა ვიღაცას, ამას უნდა გაეცეს პასუხი. ძალიან მნიშვნელოვანია, საიდუმლოების გრიფი მოეხსნას უკვე ამ საქმეს, იმიტომ რომ უსაფრთხოების კუთხით უკვე დიდი დარტყმა მიიღო ქვეყანამ ამ ნაბიჯით. მე დაგეგმილი მაქვს საქართველოს მთავრობის წევრებთან შეხვედრა, პრემიერ-მინისტრთან, ბუნებრივია, საქართველოს პრეზიდენტთან გეგმავ შეხვედრას, პარლამენტის თავმჯდომარესთან, შესაბამის საპარლამენტო კომიტეტებთანაც და ბუნებრივია, როდესაც ყველაფერი დასრულდება, ჩვენ ყველაფერს თავის სახელს დავარქვევთ და პასუხისგებლობა უკვე დადგება იმ პირების, ვინც შესაძლოა შეცდომაში შეეყვანა საზოგადოება. გაუქმებული იქნა საკუთი ხონიძიება და ესენ და ალტერნატივის სახით ასე ვითხოვთ მათ მიმართ, გამოყენებული იყოს გირაო 10000 ლარის სოდენობით. თავდაცვის სამინისტროს თითქმის თელმა შემადგენლობამ მიმართა სასამართლოს, რათა მათ მიმართ არ ყოფილიყო გამოყენებული აკვეთი ღონიძიების სახით პატიმრობა, თავდების სახით გებოდა მთლიანად თავდაცვის სამინისტრო, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ თავდაცვის სამინისტროს აბარია ქვეყნის უსაფრთხოება, აბარია 5 მილიონი ადამიანის ბედი, სასამართლო ჩვენ და გასაკვირად არანდო 5 ადამიანი. საყოფაცხოვრებო ნარჩენები, მოუწესრიგებელი საკანალიზაციო ჭები და ფეკალური მასები, მდინარე რიონის დაბინძურებული სანაპირო და პრობლემით შეწუხებული მოსახლეობა, ლესელიძის ქუჩის მცხოვრებლები დახმარებას ითხოვენ. ასაც ხადებენ პრობლემასთან დაკავშირებით შესაბამის სამსახურში. ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ლესელიძის ქუჩის მოსახლეობას მდინარე რიონის სანაპიროს დაბინძურების პრობლემა აწუხებს. პოლიეთილენის პარკები, ბოთლები, საყოფაცხოვრებო ნარჩენები, წყალმცენარეები, მოუწესრიგებელი საკანალიზაციო ჭები და ფეკალური მასები, რომელიც მდინარეში ჩაედინება. მოსახლეობა ინფექციის საშიშროებაზე საუბრობს. ისინი ყურადღებას და პრობლემის მოგვარებას ითხოვენ. ძალიან გვაწუხებს ის, რომ აი ამ ჩიხში მთელი ზედა მხარე თითქმის 10-15 მოსახლე არა? სულ ყველას ჩამოაგდა ნაგავს ყრიან. ეს რა თქმა უნდა ყველაზე ცუდად მოქმედებს. მითუმეტეს ჩვენ ქუჩაში ნაგვის მანქანა დადის დილით. ახლა ისე ძალიან ესეთ დროს მოდის, რომ ხალხი რა თქმა უნდა არც ერთი არა ხო ფეხს არ დგას. მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა აღგრძალოთ ეს აუცილებლად, რომ აქ ნაგავი არავინმე აღარ ჩამოიტანოს. სანაგაოთა გახდილი და ყველას ნაგავი მოაგდა, გვაყრიან თავზე რომ იტყვიან და თან მწერებია გაჩენილი, რა ვიცი და საშინელი მდგომარეობა, ძალიან ცუდღეში ვართ. თუ მოგვაქცევენ ყურადღებას, მართალია ნაგვის მანქანა დადის, მაგრამ ნაგვის მანქანა მაგ დროს ჩვენ არ გვაწყობს. გორო გძინავს აგერ მიგიდა ღამე რო თუ დავტოვეთ ნაგავი გარეთ, ძაღლები მოფიანებულია, ძაღლებით იგი ნაგავი და იმას ვერავინ ვერ იღებს და დაგრჩება ისევე ნაგავი იქანა. ქუთაისის კეთილმოწყობისა და დასუფთავების სამსახურში აცხადებენ, რომ დასუფთავების მანქანის გრაფიკის შეცვლა შესაძლებელია, თუმცა თვითონ რიონის ნაპირის დასუფთავება მათ არ ეხებათ. გრაფიკის შეცვლა თუ კი აინტერესებს მოსახლეობა, მომართვიანობით უნდა მოგუმართოს ჩვენ და შევეცდებით იმ პერიოდისთვის გავაფრთხილოთ შემსრულებელი ორგანიზაციას და მანქანა ჩამოივლის იმ პერიოდში თვითონ მოსახლეობას, როგორც აწყობს. მაგრამ ძალიან ბევრი არის შემთხვევა, ზოგს დილით აწყობს, ზოგს შუა დღეზე. ამიტომ ერთიანი განცხადება უნდა იყოს იმ ქუჩის, თქვათ, მაქსიმალური მოსახლეობის მოთხოვნით, ვისაც აინტერესებს ამ დროის შეცვლა. ლესელიძის ქუჩის მოსახლეობამ საკუთარი ხარჯებით მდინარე რიონის სანაპირო ნარჩენებისგან ერთხელ უკვე გაასუფთავა. დაბინძურებული მდინარისგან მოსალოდნელ საფრთხეებზე ეკოლოგი მაკა ხეცურიანი საუბრობს. რაჩი ეხება კონკრეტულად მდინარე რიონს, რომელიც წარმოადგენს მთავარ არტერიას დასავლეთ საქართველოსას, სამწუხარო არის, რომ ძალიან ბინძურდება ის საყოფაცხოვრებო ნარჩენებით. განსაკუთრებით აღსანიშნავი არის სწორედ აი ჭომის ტერიტორია, ჭომის დასახლება, რომელიც არაკანალიზირებული არის და საერთოდ ქუთაისის დაახლოებით 1/13 უნდა აღინიშნოს, რომ არის არაკანალიზირებული. მოსახლეობისგან წარმოქმნილი საყოფაცხოვრებო ჩამდინარე წყლები, რომლებიც საერთო კოლექტორით ავალიური მილი
ხიდის გავლით ჩაედინება პირდაპირ მდინარე რიონში პატრიკეთის გამწმენდი ნაგებობის არაფუნქციონირების და უმოქმედობის გამო. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ქუთაისის სერვის ცენტრში აცხადებენ, რომ ლესელიძის ქუჩაზე საკანალიზაციო სისტემა არ არის და არც არასოდეს ყოფილა. იგეგმება წყალარინების სისტემის მოწესრიგება, თუმცა მანამდე უნდა დასრულდეს წყალმომარაგების რეაბილიტაციის მიმდინარე პირველი და დაგეგმილი მეორე ეტაპი. კანალიზაციის სისტემის მოწესრიგება კი მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყება. ქუთაისის სასპორტო სკოლების გაერთიანების ორგანიზაცია და სამსახურის გარეშე დარჩენილი 74 ადამიანი, რატომ გაუქმდა რამდენიმე სპორტსკოლა და როგორ აფასებს ადგილობრივი თვითმართველობის გადაწყვეტილებას ოპოზიცია, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ადგილობრივი თვითმართველობის ბიუჯეტში თანხის დაზოგვის მიზნით ქუთაისის სასპორტო დაწესებულებების სკოლების გაერთიანების რეორგანიზაციის პირველ ეტაპზე ქალაქში 10, 11 და 14 სპორტსკოლების ადმინისტრაციული თანამდებობები გაუქმდა. აღნიშნულ სკოლებში სხვადასხვა სახეობის სპორტის მწვრთნელები დაკავებულ თანამდებობებზე რჩებიან და მუშაობას აგრძელებენ. თუმცა ადმინისტრაციის წარმომადგენლებიდან 74 ადამიანი სამსახურის გარეშე დარჩა. თული არის, ოდესაც ადამიანური სამსახურიდან გაშვება ხდება, მაგრამ ეს აუცილებლობით არის გამოწეული, იმიტომ რომ ბიუჯეტის უმიზნოდ ხარჯვაც ესეც დანაშაულია და ესეც არ შეიძლება. მაშინ, ოდესაც არის, ვთქვათ, ხუთი სპეციალისტი, რომ სადაც არ არის საჭირო, არის დამატებით ისეთი შტატები, რომლებიც არ საჭიროებენ იმ სკოლაში, მაგალითად მეგარდირობე, მაგალითად ბუფეტის გამგე და ასე შემდეგ. გაერთიანდა ჩვენ სკოლასთან, შემოერთა ნომერ 14 სპორტული სკოლა, ეს გაერთიანებს ჭიდაობებს, გაერთიანდა კლასიკური და ბერძნულ-რომაული და ეს გაერთიანდა და შემოვიდა ნომერ 17 სპორტულ სკოლაში და ესე იგი ძიუდო და ჭიდაობები საერთოდ მოიყარა ერთად თავი რა და ამასთან დაკავშირებით ბაზები იგივე რჩება, იგივე იქნება. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ოპტიმიზაციისა და თანხების დაზოგვის პროცესს მისალმებიან, თუმცა მათთვის გაუგებარია, რა ნიშნით შეირჩა ქალაქში ის სამი სპორტული სკოლა, რომლის გაუქმებაც მოხდა. რატომ იქნა არჩეული რამდენიმე სკოლიდან ეს სამი სკოლა და მათ შორის ერთ-ერთი სკოლა, რომელიც მე ვიტყოდი, რომ ძალიან დიდი ისტორიის მქონია, სადაც გაიზარდა კიბურძალიძე, ხახალიშვილი, ცირეკიძე, ოლიმპიური ჩემპიონები და ეს სკოლა ერთი ხელის მოსმით იქნა გაუქმებული. ჩვენ ეჭვი გვაქვს, რომ აქ ოპტიმიზაციაზე უფრო სხვა მოტივები იყო და ეს სხვა მოტივები არის პიროვნულად იქაური ადმინისტრაცია მოწონდა თუ არა დღევანდელ ადგილობრივ ხელისუფლებაში მყოფ უმრავლესობას და მე ვფიქრობ, რომ ამ მოტივით იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული. როგორც ადგილობრივ თვითმართველობაში აცხადებენ, ოპტიმიზაციის შედეგად 170,000 ლარი დაიზოგება, რაც მწვრთნელების სახელფასო ფონდსა და სპორტული მოედნების უზრუნველყოფას მოხმარდება. და პროგრამას უცხოეთის დღის ამბებით ვაგრძელებთ. ერაყელი ქურთების სამხედრო დაჯგუფება თურქეთის გავლით სირიაში შევიდა. პეშმერგა სამხედრო ფორმირების ავტოკოლონა, ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს მებრძოლების წინააღმდეგ საომრად ქობანში შევიდა. ქურთმა მებრძოლებმა თურქეთ სირიის საზღვარი ჯავშან ტექნიკისა და მძიმე არტილერიის თანხლებით გადაკვეთეს. მათი მთავარი მიზანი ქობანის გარშემო პოზიციების გამაგრება, რომელსაც ამ დროისთვის სირიელი ქურთები იცავენ. თურქეთის ხელისუფლება ამ დრომდე ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ქურთი მებრძოლების ჩართვას ეწინააღმდეგებოდა, თუმცა საბოლოოდ შეიარაღებული კოლონის საზღვარზე გატარება გადაწყვეტა. რუსეთისთვის დასავლეთის მიერ დაწესებულმა სანქციებმა გავლენა იქონია და აგრესორი ქვეყნის ეკონომიკას პრობლემები შეუქმნა. ამის შესახებ ამერიკის სახელმწიფო მდივანმა ჯონ კერიმ ტელეარხ ფიბისთან ინტერვიუში განაცხადა. ამის მაგალითად კერიმ რუსული რუბლი დაასახელა. ამერიკის სახელმწიფო მდივნის თქმით, 1999 წელს ევრო შემოღების შემდეგ რუბლი ყველაზე დაბალ დონეზეა და რუსეთი მილიარდობით დოლარს ხარჯავს მის შესანარჩუნებლად. ჯონ კერის თქმით, ასევე გაიაბდა ნავთობის ფასი, რასაც მისი ვერსიით რუსეთის ეკონომიკისა და ბიუჯეტზე ნეგატიური გავლენა აქვს. მისივე განცხადებით ეცემა მთლიანი შიდა პროდუქტის და რუსეთში სერიოზული პრობლემებია. ამერიკის სახელმწიფო მდივანი მიიჩნევს, რომ უკრაინა შეუძლია მჭიდრო ურთიერთობა შეინარჩუნოს რუსეთთან და ევროპასთან და მათ შორის ხიდის როლი იტვირთოს. რუსეთის ხელისუფლებამ კი კონსტრუქციულად იმდა იმუშაოს და არ დაარღვიოს საერთაშორისო სტანდარტები, რომლითაც საერთაშორისო საზოგადოება მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ხელმძღვანელობს.
Kosmosur Mahomaldma, Virgin Galactic, Masherte, Burstate, Catastrofa Ganica, the Dago Pulier, Terti Piloti, Holomeorem, Catapulti Rebisha, the Gatswadas, Wasim Zimis, Daziane Bebemir, of Seldeba, Informatiarum, Sats, Teleprenizros, Homal, the Tetzli Gachinda, Virgin Galactic, Kosmosur Tourism, Ganvita Rebita, Daga Buldamet, of the Testi Rebazgatiota, Virgin Galactics, Androids, with Kosmoshi Gasaprenet, Rvas, Semeti, Biletia, Kuzgari, Dulirumel, Tapasits, Ora Siatas, Dollar Sagamateba. Radio Saprangetis, Paris is Bureau, Shenobis, Zeda Sartu, Zagushin, Sagamos, Hanzari, Gachintam, Tanam Shomelta, Evacuatia, Drolad, Moherta, Hanzari, Amtroistus, Localizabulia, Shem Trovisha, De Catara, Vindasha, Ebula, Radio Sadguri, Sazuka, Dobastan, Urtertobis, Samsakuri, Supros, Marin, Below, Ristmit, Hanzari, Shenobis, Sexia, Shigachinda, Rombis, Samshin, Blosamusha, Vijer, Dastru, Rebuliari, Hohantris, Amsakolipoto, Ebisa, Informatio, Sagant of France, Press, Magarcella, Gulam Gulisdana, Paris, Hodaswa, Ubnidani, Hoshe, Satrebeli, Hantris, Gamun. Ви мизези уцнобија. Та програма се одгило први информација бит вагрзелебт ара ертиц игнис автори номади Бартаја и убиларија самот дати злес и убиле поетск колегебма мегобребма миулоцес номади Бартаја шемокмете бит мушао бестхемте актиурат агрзелебс. Poeti, literatura, tzodne, mecnieri, iranisti, agakitz ertli sakhamtsipo universiteti sakhmosolet tzodne obis katedris khamtsgoneli, nomadi Bartaya iubilaria. Samtudati tzlis iubile martwilis, mostavle akhal gazvdobis sakhshi aghenishta, sakhmos agakitz ertli sakhamtsipo universitetis profesorebi, nomad Bartayas megobrebi esreboden. Ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დღეს ჩვენი ქალაქის კულტურული ცხოვრების ისტორიაში. მარტვილს მის მშობლიურ ფესვებს დაუბრუნდა ღირსეული მამულიშვილი. დღეს ჩვენს დაწესებულებაში აღინიშნა გამოჩენილი ქართველი პოეტისა და მეცნიერის, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორის პროფესორ ნომადი ბართაიას დაბადებიდან 70 წლის თავი და მე ვიტყოდი რომ ბატონი ნომადი როგორც შემოქმედი გამორჩეული ხელწერის მქონე პოეტია და რისთვის მოდიან ამ ქვეყანაზე პოეტები მოდიან მხოლოდ იმისთვის რომ სიყვარულით ესონ, სიკეთეთ ესონ და დიდი მადლობა მას დღევანდელი დღისთვის და იმ დიდი უნარისთვის, რასაც სხვათა გახარების უნარი ჰქვია სახელად. ბატონი ნომადი თავისი მრავალმხრივი შემოქმედებით და სამეცნიერო მოღვაწეობით ერთ-ერთი გამორჩეული და წარჩინებული ჩვენი თანამედროვეა. აქედან განსაკუთრებული ყურადღება მინდა გავამახვილო მასზე, როგორც შესანიშნავ პოეტზე, დღევანდელმა დღემ იმ რეაქციამ, რომელიც ბატონი ნომადის ლექსებს მოყვა, აი ამ მისი წაკითხვის დროს, კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ იგი თანამედროვე ქართული პოეზიის ერთ-ერთი უაღრესად გამორჩეული და საინტერესო წარმომადგენელი არის. ნომად ვარტაი არის გამორჩეული გვარი და სახელი ქართულ პოეზიაში. მან იპოვა საკუთარი გზა და მისი ლექსი არ შეგეშლება სხვა ლექსებში, რომელიც დღეს უხვად იბეჭდება პრესაში და პერიოდულ გამოცემებში. ნომადი შემკულია ყველა ღირსებით, იგი არის შესანიშნავი მეცნიერი, აღმოსავლეთმცოდნე, მემუარისტი და აქ ხაზი არ გაგვისვია, მაგრამ ახლა მინდა თქვენ ინტერვიუში მინდა ვთქვა, რომ ეს არის ქართული იუმორის ერთ-ერთი შესანიშნავი წარმომადგენელი. საღამოს თავად პოეტი უძღვებოდა ნომადი ბართაიას ლექსები მისმა მეგობრებმა და კოლეგებმა წაიკითხეს. იუბილარ პოეტს დაბადების დღე უამრავი თბილი სიტყვითა და სურვილით მიულოცეს. შეხვედრები სხვაგანაც მქონია, მაგრამ აი საკუთარ კუთხეში, საკუთარ ხალხთან მაინც სხვა ემოციებით არის ყველაფერი დატვირთული და ძალიან ვღელავ დღეს და ვღელავდი აი ამ საღამოზე, მაგრამ მე მგონი ყველაფერმა ძალიან თბილ ვითარებაში ჩაიარა და კიდევ მინდა ერთხელ მადლობა გადავუხადო აი ამ ორგანიზატორებს ამ დღევანდელი შეხვედრისა და თითოეულ ადამიანს, რომელიც მობრძანდა აქ. 70 წლის პოეტის შემოქმედებით მუშაობას აგრძელებს ნომადი ბართაია, რამდენიმე წიგნის ავტორია. Agaki Zeretli სახელმწიფო უნივერსიტეტის მწვანე დარბაში სტომატოლოგთა კონფერენცია ჩატარდა, რომელშიც მონაწილეობა ექიმებთან ერთად სტუდენტებმაც მიიღეს. კონფერენცია ორი დღის განმავლობაში გაგრძელდება, ხვალ ოლიმპიადა გამართება, გამარჯვებული კი სასწაულად ვენეციაში გაემგზავრება. ეს არის პრაქტიკული კონფერენცია. ანუ აქ წაკითხული ლექცია, შესაბამისად რომელსაც მოისმენენ ჩვენი აუდიტორიის ფენელები, გადაინაცვლებს თავისთავად ქუთაისის რეგიონალურ სტომატოლოგიურ ცენტრში, სადაც ჩატარდება მასტერ კლასი. ანუ პრაქტიკულად შეასრულებენ იმას, რაც დღეს ლექციაზე მოისმენენ. ხვალ ვატარებთ ჩვენ ჩემპიონატს, ოლიმპიადას. ანუ მონაწილეობას ღებულებენ ექიმები, სტუდენტები, რეზიდენტები, რომლებიც პრაქტიკულად შეასრულებენ
აი ამ манипуляციას, სამედიცინო манипуляციას და გამარჯვებული, გამოვლინებული გამარჯვებული გაემგზავრება სასწავლებლად, სასწავლო კურსით იტალიის ქალაქ ვენეციაში. ამჟამად საქართველოს მასშტაბით ხორცელდება, ესე იგი, ლექცია მასტერკლასების სერია, საწარმოებს და ჩემპიონატს, კბილების ხატულ რესტავრაციასა და ენდოდონტიაში. 25-26 ოქტომბერს ჩატარდა ქალაქ თელავში, ანუ რეგიონათა შორის ტარდება ეს, ესე იგი, ოლიმპიადა, ქალაქ თელავში ჩატარდა, ესე იგი, ოლიმპიადა და ლექცია მასტერკლასი. დღეს და ხვალ პირველ, ესე იგი, 2 ნოემბერს ჩატარდება ქალაქ ქუთაისში, შემდეგ ზუგდიდში და ბათუმში. იაკობ გოგებაშვილის სახელობის თოჯინების თეატრის ბოიეში შავი ზღვის კვირეულის ფარგლებში შექმნილი ნახატები გამოიფინა. მოსწავლეებმა ნახატებში საკუთარი თვალით დანახული შავი ზღვა და მისი ბინადრები ასახეს, რომელთა სიცოცხლესაც გარემოს დაბინძურების გამო საფრთხე ექნებათ. კვირეული იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრისა და თვითმართველობის ორგანიზებით გაიმართა. შავი ზღვის თემატიკაზე შესრულებული სხვადასხვა ნახატები, რომლებიც ძალიან საინტერესოა და ძალიან მნიშვნელოვანია იმით, რომ არა მარტო უფროსები, შავი ზღვის აუზის ქვეყნებში მცხოვრები მოსახლეობა, არამედ ჩვენი ქალაქის სკოლის აღსაზრდელები ფიქრობენ იმ საჭიროებრივ საკითხებზე, როგორიც არის შავი ზღვა და მისი პრობლემატიკა. მართალია, ჩვენი ქალაქისაგან შავი ზღვა შორს არის, მაგრამ ის მდინარე, რომელიც ჩვენ ქალაქში გაედინება, ეს არის მდინარე რიონი. თავისი შენაკადებით არის შავი ზღვის ძირითადი დამაბინძურებელი. მე მინდა მადლობა გადავუხადო ყველა იმ მოსწავლეს, რომელმაც აქტიური მონაწილეობა მიიღო ამ ღონისძიებაში. დასასვენებლად ვიყავი ზღვაზე და იქ ძალიან ცუდი გარემო იყო, დაბინძურებული რომ იყო. შე რა დახატე? დაბინძურებული გარემო დავხატე. მე მადლობა მინდა გადავუხადო მეცნიერთა კავშირის სპექტს იმისათვის, რომ მათ დავდეს პატივი, რომ აი ეს სივრცე გამოიყენებინათ აი ამ აქციისთვის. საერთოდ ჯამში ეს აქციისთვის არ არის, რომ ბუნებას დაცვა უნდა, ზღვას დაცვა უნდა, ტყეს, მდინარეს, ყველაფერს დაცვა უნდა, ისევ და ისევ ჩვენი სიცოცხლისთვის, ისევ და ისევ ჩვენი მომავლის სიცოცხლისთვის და ეს პატარაობიდან და ბავშვობიდან როცა ეცოდინება და ამაზე აღიზრდება ბავშვი. მას უკვე ბუნებასაც გარანტია აქვს იმისა, რომ ის იქნება. ქუთაისის მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო პროფესიულ თეატრში ვოკალურ ინსტრუმენტალური ანსამბლის ოროველას კონცერტი გაიმართა. ქუთაისელი მსმენელის წინაშე ანსამბლი მრავალფეროვანი რეპერტუარით წარსდგა. ღონისძიების ორგანიზატორი ქუთაისის ადგილობრივი თვითმმართველობის მერიის კულტურის სპორტის განათლების ძეგლთა დაცვისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურია. ქუთაის ყველა სფეროში და განსაკუთრებით ხელოვნებაში ისეთი კორიფეები ყავს გაზრდილი და რომ მსოფლიოში შეშურდება. როგორც ქართულ საგუნდო ხელოვნებაში, ასევე საოპერო ხელოვნებაში. მე მინდა ქუთაისელს მენელს და ქუთაისელს მოვეფერო ჩვენი კონცერტით და ყოველას განსაკუთრებული პასუხისმგებლობით მივუდექით ამ კონცერტს, იმიტომ რომ ყოველასთვის ცნობილია ქუთაისში რაოდენ კარგი და კულტურული მსმენელია. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზად ჩაიარა ღონისძიებამ. ვაჩვენეთ არაჩვეულებრივი მრავალფეროვანი ნომრები ბატონი თემურის და ჩვენი ანსამბლის წყალობით და ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი საღამო იყო. და პროგრამის ბოლოს ნახოთ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი. Thank you.
ასეთი იყო დღის ამბები. ამ დროისთვის მე გემშვიდობებით, კარგად ცხოვრობდეთ.